გამარჯობა ჩემო კარგებო. დღეს გვექნება ესეთი გაშლა. რა გაგვახარებს? ნახოთ აბა ეს ორ ვარიანტად იქნება. თქვენ რომელსაც აირჩევთ, შეგიძლიათ ჯერ აირჩიოთ და ნახოთ რას გვეტყვის ტარო. პირველი ვარიანტი. ნახოთ. და მეორე ვარიანტი. რომელსაც აირჩევთ. კარგად დააკვირდით. ავსვინეთ. პირველი ვარიანტი. ნახოთ აბა რა ამოდის თქვენთან. ბედნიერი დასასრული, ბედნიერი ოჯახი. ეს ამოგივიდეთ, ანუ რა გაგახარებთ. შეიძლება რა თქმა უნდა, ურთიერთობას ეხება ეს ვარიანტი, ესე ამოვიდა ტარო გვიჩვენებს, რომ ბედნიერი დასასრული გელით. შეიძლება ამ შემთხვევაში იყო ურთიერთობა, სადაც რაღაც პერიოდში დიდი ხანი გრძელდებოდა ურთიერთობა, ანუ ნელ-ნელა ვითარდებოდა, მაგრამ ეს ანუ ჩვენ მიგვასწავლის, რომ დასასრული იქნება ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ბედნიერად დამთავრდება ყველაფერი. ნუ ყველა მხარე იქნება, ესე ვთქვათ, ბედნიერი და წარგეუბნება, რომ ამ დასასრულით უნდა ეს დასასრული უნდა გვიხაროდეს. ნახოთ აბა კიდევ რას გვეუბნება ჩვენ ტარო. გამოვალთ იმ რაღაც უიმედო მდგომარეობიდან, რომელიც გვქონდა და რომელიც რა თქმა უნდა წარსულში დარჩება და იქ ვიქნებით ძალიან მყარად. ეს ნებისყოფა რაც გამოვიჩინეთ, რომ ამ ურთიერთობაში ნელ-ნელა მიდიოდა ყველაფერი ალბათ, მაგრამ აქტიურობამ ეს მოგვიტანა ძალიან კარგი შედეგი. ეს აქტიურობა, ანუ რა თქმა უნდა, მარტო ერთი მხრისგან არ იქნებოდა, იქნებოდა ორივე მხრისგან. და ნახეთ, ეს არის ისევ, ანუ ეს დასასრული, აი გადაგვიყვანს ისეთ მდგომარეობამდე, რომ აი თითქოს პირველ ნაბიჯებს გადავდგამთ, აი თავიდან გვექნება ის სიყვარულის, ის რაღაცა უფრო კი, ანუ რა კიდე უფრო მეტად გავიცნობთ ერთმანეთს და იქნება ძალიან აი ესეთი მომენტი, ნახეთ, იქნება აი ბედნიერების, სიხარულის მომენტები ჩვენს ცხოვრებაში. ნუ ეს პირველი ვარიანტი, ვინც აირჩიეთ, ნამდვილად კარგი ამბავი გელოდებათ. და მეორე ვარიანტი, ესე იგი მატერიალური, ესე დამთხვევა, ნამდვილად არ არის. მეორე ვარიანტი, ვინც აირჩიეთ, ეს არის მოულოდნელი ფულის შემოსავლის მიღება. შეიძლება სამსახურიც ისეთი სამსახური იპოვოთ, რომელიც აი თუნდაც ანუ მარტო ის კი არ არის, რომ რაღაც შემოსავალი იყოს მაღალი, აი გესიამოვნებათ ალბათ ესე თანხვედრაში იქნება ყველაფერი ერთად. ის კარი გაგიღებათ, რომელსაც ალბათ ანუ შეიძლება დიდი ხანი არა, მაგრამ რაღაც პერიოდი მაინც ოცნებობდით. ეს აი ისე იქნება თითქოს აი უცებ შეიძლება არ ფიქრობდით ეს მალე რო გაგეხსნებოდათ ესეთი კარი, მაგრამ თქვენს ცხოვრებაში აუცილებლად მოვა ეს მომენტი. ნახოთ კიდე რას გვეუბნება დამატებით ტარო. ესე იგი, თქვენ ისე კარგად იქნებით, რომ აი სხვასაც შეიძლება ხელი გაუწოდოთ და იქნებით აი ძალიან აი გახარებული, ბავშვით გახარებული იქნებით და ემოციებში იქნებით, რომ ეს ყველაფერი თქვენთან არის. წამოვა ძალიან ისეთი აი გართობის, აღნიშვნის მომენტები და ძალიან დიდ ემოციებთან იქნება ეს დაკავშირებული და ვაიმე გადავირევი. ძალიან მაგარია. შეიძლება შეძენა იყოს, თუნდაც უძრავი ქონების იქნება როგორ გითხრათ, აი ოჯახურად იქნება ეს ძალიან დიდი სიხარულის მომტანი. და იქნება ისეთი მდგომარეობა, როდესაც აი თქვენთვის მარტო ერთი კარი კი არა, აი ძალიან ბევრი კარი მატერიალურ მხარეს გულისხმობ, რა თქმა უნდა, გაიხსნება თქვენთვის. ეს იმდენად ძალიან ისეთი ძვირფასი ეს არის კარტი, რომ აი ნახეთ, ეს მარტო მატერიალურს აი ოჯახურად გექნებათ აი სიმყუდროვე, უკვე შეიქმნით სიმყუდროვეს. ნახეთ, ეს კარტი ასევე ნიშნავს აი შეიძლება ისეთ ინვესტიციას, რომელიც ძალიან დიდ შედეგს მოგცემთ და ალბათ კიდევ ეს იქნება რაღაც ისეთი კარგი, როგორ გითხრათ, აი მაგალითად გააკეთეთ რაღაც გაკეთებული ჰქონდათ უფრო სწორედ რაღაც დანაზოგი, რომელიც ნელ-ნელა რომელსაც ნელ-ნელა ისე ელოდებოდით, რომ არც კი ფიქრობდით ამ ყველაფერზე, მაგრამ ეს საბოლოო ჯამში მიგიყვანთ აი როგორ რაღაცამდე, იცით, გაპოვნინებთ ძალიან დიდ ეს რაღაც აი მიგიყვანთ რაღაც კარგ ეს ინვესტიციამდე, ისეთთან, რომელიც ეს მოგცემთ აი კარგ შედეგს. და ეს ყველაფერი ნახეთ, რაზე მეტყველებს. არის დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რამდენად შრომისმოყვარე და რამდენად აი ესეთი აი საკუთარ თავში აი თავდაჯერებულიო რო იტყვიან, აი ზუსტად თავდაჯერებული ადამიანი ხართ. რა თქმა უნდა, ნებისყოფა, აქტიურობა ამ შემთხვევაში კარგად ჩანს და კიდევ ის, რომ არასოდეს ნებდებით იმით, რაც აი რასაც აი ცხოვრებაში რაღაც დაბრკოლება ქვია. არ ნებდებით, ანუ წინ მიდიხართ სულ და კიდევ რისი თქმა მინდა, რაც მოდის ახლა ჩემამდე, არის ის, რომ თქვენ უკვე იმდენად გაქვთ გათავისებული, ანუ აი გჯერათ იმის, რომ აი როგორ გითხრათ, გჯერათ იმის, რომ თქვენ აუცილებლად აი ყველაფერი კარგი გექნებოდათ. გექნებათ და მომავალშიც იქნება ასე. მოკლედ, ჩემო მეგობრებო, ძალიან კარგი გაშლა გამოვიდა. ვარიანტების მიხედვით ალბათ რომელიც აირჩიეთ, ის ვარიანტები ალბათ თქვენთან ყველაზე შესაბამისად იქნება და ამ და სხვა კარგი გაშლებისთვის შეგიძლიათ გამოიწვიოთ ჩვენი გვერდი ტაროს დროებით.